დაგლოცოთ ღმერთმა, გაკურთხოთ, გაგაძლიეროთ, ყოველნო მართლმოწონე ქრისტიანინო. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ აღსარების საიდუმლოს შესახებ. ის ერთ-ერთი საიდუმლოთაგანია ეკლესიის მიერ დაწესებული. მოგეხსენებათ, აღსარება გახლავთ წმინდა მამები ასე უწოდებენ მას მეორე ნათლობად, იმიტომ რომ თუ ნათლისღების დროს ადამიანს მიეტევება ყოველი შეცოდებანი მისნი ნათლობამდე ჩადენილი, მათ შორის პირველქმნილი ცოდვა, აღსარება კიდე გახლავთ მეორე ნათლობა, ანუ ნათლისღების შემდგომ ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ მას ცოდვები მიეტევა, მიდრეკილია ცოდვისადმი და შესაბამისად მას ჭირდება აღსარება, რათა კვლავ განიწმინდოს ცოდვებისაგან და კვლავ დაუბრუნდეს იმ მადმოსილ მდგომარეობას, რომელშიც ის იმყოფებოდა ნათლისღების დროს. ასე რომ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვით ჩვენი ეკლესიის სწავლების შესახებ ვთქვათ, თუ რა შეკითხვები ებადება ადამიანს აი ამ აღსარების მოსვლის დროს, როგორი უნდა იყოს ის და როდის და საერთოდ რას გვაძლევს აღსარების საიდუმლო, ამის შესახებ ვისაუბროთ. აღსარების საიდუმლოში ჩვენ გულისხმობთ გულწრფელად მონანულ აღსარებას, ანუ ცოდვების მიტევებას, ის სულიერად იკურნება და მტკიცდება ადამიანი, რომელიც ამბობს ამ აღსარებებს, გრძნობს აი ამ სულიერ შვებას და სიმსუბუქეს და ვინც გულწრფელი აღსარებები თქვა, დაგვეთანხმება ამაში და თავად განიცდის აი ამ უდიდეს შვებას და თუ ქრისტიანი არ ამბობს აღსარებას, მაშინ ბოროტი ძალა მასზე თანდათანობით სულ უფრო და უფრო მეტ ძალაუფლებას იძენს და უფრო ადვილად მიდრიკავს ადამიანს ცოდვისაკენ. და აღსარების საიდუმლოში კიდე მონანულს მოეთხოვება ცოდვების სინანული და მათი აღიარება სასულიერო პირის თანდასწრებით. ანუ სასულიერო პირი თანდასწრებით გულისხმობთ იმას, რომ აღსარებას ადამიანი ღვთის წინაშე ამბობს, ხოლო საიდუმლო ლოცვის მიტევების უფლება ღმერთმა ღვთისმსახურს მიანდო. გულწრფელი და ღრმა სინანული არის უდიდესი სათნოება, რომელსაც ზოგჯერ დიდი ცოდვილები მოღვაწეობის გარეშე შეყავდა სასუფეველში, მათ შორის იყო ვიცი ჩვენს სახარებაში მოხსენებული ჯვარცმული ავაზაკი და ეს ხვები ქრისტიანი ყოველთვის უნდა ნანობდეს ძმაუნდადანო ცოდვებს და უნდა ცდილობდეს, რომ აი ამ სინანული კიდევ უფრო გაიღრმავოს. წმინდა მამა ტიხონ ზადონელი ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ სიკვდილზე, ქრისტეს სამჯავროზე, ზეციურ სასუფეველზე და მარადილ ტანჯოზე ფიქს მივყავართ სინანულთანო. ანუ ესე იგი სინანული, როდესაც ჩვენ ვფიქრობთ აი ამ მარადიულობაზე, რომ ხვალ ჩვენ რა გველის საიქიო ცხოვრებაში, ეს განწყობა წარუძღვება წინ ჩვენს სინანულს. სინანულში ასევე გვეხმარება ძმაუნდადანო თავშეკავება საკვებში, ძილში, გართობაში, ამაო საუბრებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამის შესახებაც ბრძანებს წმინდა მამები, რომ გულის შემოსრულების გარეშე შეუძლებელია ჭეშმარიტი სინანულის მიღწევა, ხოლო აი ამ გულის შემოსრულებას ჩვენ საკუთარი ცოდვების აღიარებით, თავშეკავებით, ძილის შეზღუდვით, საკვების შეზღუდვით, რაც თავარია დღეს მეტად აქტუალური გახდა სანახაობების შეზღუდვის შედეგად შევიძენთ ხოლმე. როგორც ეს სახარების მდიდარი ეხება ხოლმე, ხო, ვიცი ჩვენ ლუკა მახარებელთან არის და ჭამე და სულ დაიხარებდეო. აკუთ ეუბნება, ესე იგი ეს მდიდარი სახარების მდიდარი საკუთარ თავს. ესე იგი ჭამეს ვი და გაიხარეო და ღმერთი კიდე რას პასუხობს, რომ უგუნუროდ დღეს ამაღამესაო წავიყვანო შენი სულიო და რითი წარდგებიო შენ ღვთის წინაშეო. ანუ აი ეს არის მთავარი მომენტი, თუ ჩვენ დღეს დავფიქრდებით რა არის გასაკეთებელი საიმისოდ, რომ მარადიული ნეტარი ცხოვრება დავემკვიდროთ, მაშინ და ვიფიქრებთ ხვალინდელ დღეზე, უпростоრად მარადიულობაზე და სიკვდილის ჟამზე, მაშინ ჩვენ რა თქმა უნდა ცოდვებისაგან თავშეკავებას უფრო ვისწავლით.
ჩვენ ხშირად გვეკითხებიან, როდიდან უნდა დავიწყოთ ჩვენ აღსარების თქვა და ვინ უნდა თქვას ეს აღსარება. ფაქტობრივად ყველა მართლმორწმუნე ქრისტიანმა უკვე 7 წლის ასაკიდან პერიოდულად უნდა თქვას აღსარება, ანუ აღიაროს თავის მიერ ჩადენილი ცოდვები, ბოლო აღსარების შემდგომ ჩადენილი, ასე ვთქვათ, ცოდვები, უფლის წინაშე სასულიერო პირის, ეს იქნება ღვთაუთავარი ეპისკოპოსი თუ მღვდლის თანდასწრებით. ამის შემდეგ სასულიერო პირი კითხულობს შენდობის ლოცვას და საჭიროდ თუ ჩათვლის აღსარებელს შეიძლება ეპიდემიაც მისცეს, ანუ სასჯელი და განუსაზღვროს მას ეს სასჯელის დრო და შემდეგ ცხადია აზიარებს. ისმის ესეთი კითხვებიც ხშირად მოძღვართან, რომ რამდენ ხანში ერთხელ უნდა თქვას ადამიანმა აღსარება და ეს წმანდადანო დამოკიდებულია ადამიანის სულიერ მდგომარეობაზე. ამგვარი საკითხები წყდება როგორც წესი მოძღვართან შეთანხმებით და მძიმე ცოდვების ჩადენის შემთხვევაში საჭიროა რაც შეიძლება სწრაფად აღიაროს ადამიანმა ეს შეცოდებები, რათა კიდევ უფრო არ დაიმძიმოს თავისი მდგომარეობა და აი ამ დამძიმებულ მდგომარეობით არ გაიყვანოს ღმერთმა ამ ქვეყნიდან. ამდენად მძიმე ცოდვა პირდაპირ აისახება ჩვენს ცნობიერებაზე, ის მემკვიდრეობითად, ასე ვთქვათ, მიყვება ადამიანს, თვითონ მის პიროვნებას, რინაიდან ვიდრე ის შეუნანებელია, ის მეტასტაზურად ავრცელებს თავის მანკიერებებს და ერთი ცოდვიდან მეორეც გადაეცემა, მეორედან მესამეზე, ესე ჯაჭვისებურად ადამიანი ნელ-ნელა მიდის უფსკრულისაკენ. ვისთვის უნდა და ვისთან უნდა თქვათ ჩვენ აღსარება. ვისთან უნდა თქვათ, რა თქმა უნდა, როგორც თქვით, ეპისკოპოსთან ან ღვთელთან, უფრო მეტად მისაწვდომია, რა თქმა უნდა, ღვთელთან რო თქვას ადამიანმა აღსარება და მართლმადიდებელი უნდა იყოს, ცხადია ეს სასულიერო პირი, სასურველია ყველა ქრისტიანს ყავდეს თავისი სულიერი მოძღვარი, რომელსაც პერიოდულად სწორედ რომ ჩააბარებს აღსარებებს, მიიღებს მისგან რჩევა დარიგებებს, დალოცვას, ლოცვა-კურთხევას სხვადასხვა საქმეზე, იქნება სულიერი ცხოვრების კანონების აღება თუ სამსახურში თუ ოჯახში რჩევა დარიგების მიღება თუ ასე შემდეგ და ასევე მოძღვრის კურთხევით შეუძლია საჭიროების შემთხვევაში სხვა მოძღვართანაც მივიდეს ხანდახან აღსარებაზე თუ ეს უფრო რაღაცნაირად დროში არის ან გზავრობასთან არის დაკავშირებული და ვერ ახერხებს ადამიანი მაგალითად შორგზაზე წასვლას პერიოდულად თუ აქვს ასწრაფოდ სათქმელი აღსარებები, ეს ყველაფერი ცხადია მოძღვართან შეთანხმებით ხდება. მთავარი მაინც ის არის, რომ ადამიანი მივიდეს გამოცდილ მოძღვართან, რომელსაც ექნება სულიერი გარკვეული გამოცდილება, რომელიც იქნება ცხადია მართლმადიდებელი, როგორც მართლმორწმუნე სწავლებით, ასევე თავისი ზნეობით, ამიტომ მოძღვრის არჩევის დროს ადამიანს შეუძლია გარკვეული პერიოდი დააყოვნოს, არ დაარქვას მას უკვე თავის სულიერ მოძღვარი, თუმცა მივიდეს კონტაქტში, შევიდეს, ესაუბროს მას ერთსაც, მეორეს, მესამეს სიტყვაზე და უკვე შემდეგ გააკეთოს თავისთვის დასკვნა თუ რომელ მოძღვართან სულიერ თვისობრივად, იმიტომ რომ ყველა ადამიანი თავისებური თვისებებით გამოირჩევა, შეუძლია ეს შეხედო, შეაფასოს და ამის შემდეგ აირჩიოს ის. ხშირად არის ეს არჩევანი მით უმეტეს ჩვენ დროში, თითო ტაძარში არაერთი ღვთაუმსახური მსახურობს, ამიტომ ეს შესაძლებლობა ყველა მართლმორწმუნე ქრისტიანს დღეს მით უფრო ქალაქში, რა თქმა უნდა, გააჩნია. ამიტომ მთავარი მაინც ის არის, რომ აი ამ არჩევანის დროს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ცხადია მოძღვარი უნდა იყოს მტკიცე მართლმადიდებლობის ჯულის აღმასრულებელი და მისი ზნეობაც უნდა იყოს ცხადია შესაბერისი, თუმცა ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ვიდრე მოძღვარი არ არის განკვეთილი დაუშვათ ეკლესიის სამართლის მიერ, მანამდე მის მიერ შესრულებული საიდუმლოებები, მათ შორის აღსარებაც ითვლება ჩატარებულად, მაგრამ ცხადია, თუ მოძღვარი საცდურის მატარებელია, გარკვეულ საცდურს ქმნის საზოგადოებაში, ესეც არის უდიდესი ცოდვა და ამითი, როგორც წმინდა იოანე აქროპირი
ბრძანებს ძლიერ განარისხებს ღმერთს და ისე არავინ განარისხებსო და არაფერი განარისხებსო ღმერთსო, როგორც უღირსი ღვთელმოქმედებაო, ამბობს წმინდა იოანე ოქროპირი. ამიტომ ერთის მხრივ აი ეს დაბკოლება ჩვენ, რომელიც ხშირად არსებობს და ხშირად გაიგივებული აქვთ ეკლესიასთან ვიღაცის პიროვნული ცოდვა, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ასე არ არის, რომ ეკლესია არის ღვთაებრივი ორგანიზმი და არაოდენ მარტო ორგანიზაცია და მისი სხეული ცოცხალია, მისი სწავლება უცდომელია, ის სულიწმინდის მიერია და სულიწმინდა მკვიდრობს ეკლესიაში. ამიტომ ჩვენ აქ არა ამ კუთხით უნდა შევხედოთ უფრო მეტად და კარგად გავიაზროთ, რომ სად მოვდივართ ჩვენ ეკლესიაში, რისთვის მოვდივართ, განსაკითხად ადამიანებისა თუ საკუთარი თავის საცხოვნებლად. არჩევანი ცხადია გვაქვს სასულიერო პირის არჩევის დროს და მოდით მერე ნუ დავიწყებთ განკითხვას მათი, ვინაიდან ეს არჩევანი ჩვენ ღმერთმა გვიბოძა. გსურს მისვლა თუ არა და მივიდით მეორესთან. ამის შესაძლებლობა ყველა ადამიანს თავისი ნებიდან გამომდინარე გააჩნია. როგორ უნდა ვთქვათ ახლა აღსარება? აღსარება უნდა ითქვას, როგორც გითხარით, ცოდვების სინანულით, გულწრფელად, ლოკანური უნდა იყოს, ანუ ის უნდა იყოს მკაფიო ჩვენი ნათქვამი, საჭირო არაა რაღაც პირმანი უმნიშვნელო დეტალებზე ან პიროვნებებზე საუბარი, თუ საჭიროა ამის შესახებ თვითონ სასულიერო პირი თავად დააზუსტებს მაგალითად შეკითხვით და უნდა ვიცოდეთ, რომ ზედმეტი საუბრით მოძღვარს ვაკარგინებთ ძვირფას დროს, ენერგიას. ჩვენ აღსარების დროს ამბავი კი არ უნდა მოყვეთ, ვიღაც ხშირად არის, რომ აღსარება თანამედროვე ქრისტიანები რაც უფრო დრო გადის, კიდევ უფრო შესამჩნევი ხდება ეს ამბავი, რომ ფაქტობრივად ამბებს ყვებიან და არა საკუთარ ცოდვებს და აღსარებას ამბობენ და ეს კიდევ რა თქმა უნდა არ იქნება სწორი. ჩვენ უნდა ვთქვათ ჩვენი აღსარება, ჩვენ რა დავაშავეთ მოყვასთან მიმართებაში და არა მან რა დააშავა. ეს სხვა მისი განსაჯელია, ღვთის განსაჯელია, თვითონ გამოასწოროს, ჩვენ კიდევ ჩვენი თავი უნდა გამოვასწოროთ ძმანო და დანო. რა თქმა უნდა, ცოდვების აღიარების დროს ჩვენ გვმართებს გაბედულობა, იმიტომ რომ ეს არა სამმართლებრივი, არა სათნო სირცხვილის გზნობა, რომელიც თან დაყავს, ანუ ცრუ სირცხვილი ქვია ამას, როცა ჩვენ გვერიდება მოძღვართან რაღაც ცოდვის გამხელა, ეს კიდევ უფრო ამძიმებს ჩვენ მდგომარეობას, იმიტომ რომ დამალული, დაფარული ცოდვა არ არის მიტევებული, ძმაო და დანო, ამიტომ ის საჭიროა, რომ გულიდან ამოვიღოთ, მით უფრო, როდესაც მოძღვარს კიდევ უფრო ამითი კიდევ უფრო გულს როდესაც გადაუშვით, კიდევ უფრო შეგვიყვარებს. მოძღვარი კიდევ უფრო გულში ჩაგვიკრავს და პირიქით, ამითი უნდა ვიცოდეთ, რომ უფრო მეტ დაფასებას მიიღებთ მოძღვისაგან და არა პირიქით, როცა ამას უმალავენ თავის ცოდვებს და თითქოს და რაღაცა ისეთია, რაც მოძღვარს არ გაუგონია. ესეთ რამეს ფაქტობრივად არც არსებობს მოძღვრის გამოცდილებიდან გამომდინარე. რომელია ეს მძიმე ცოდვები, რომლებიც აწუხებს თანამედროვე ქრისტიანებს, არსებობს, რა თქმა უნდა, ეს მძიმე ცოდვები, რომლებიც ადამიანის სულს განსაკუთრებით საშიშ ჭრილობებს აყენებს, მაგრამ რა ცოდვაც არ უნდა იყოს ჩადენილი, ძმაო და დანო, თუ გულწრფელად ადამიანი ინანიებს მას, უფალი მიუტევებს. წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ დავკარგავთო ცხონების იმედს, თუნდაც ბიწიერების უფსკულში ჩავარდეთო. შესაძლებელია ისევ ამოსვლა, გამოსწორება, ცოდვის სრულიად მიტევება. ყველაზე მძიმე და ერთადერთი მიუტევებელი ცოდვა არის ძმაო და დანო თვითმკვლელობა. რადგანაც მას ადამიანი ვეღარ მოინანიებს, ამიტომ არის ის ყველაზე მძიმე. თუ ადამიანმა თვითმკვლელობა შეგნებულად ჩაიდინა, მისთვის პანაშვიდის გადახდა, წესის აგება და წირვაში მოხსენება აღარ შეიძლება. თუმცა, რა თქმა უნდა, არსებობს თვითმკვლელობის განსაკუთრებული შემთხვევები, როდესაც ის ცოდვად არ ითვლება და ცოდვად არ ეთვლება თვითმკვლელობა სულიერად ავადმყოფს
როცა ის ვერ აცნობიერებს თავის მოქმედებას, როდესაც ადამიანი საკუთარ სიცოცხლეს წირავს სხვა ადამიანის გადასარჩენად, აგრეთვე როდესაც მორწმუნე აშკარად საფრთხის წინაშე თავს იკლავს იმ მიზნით, რომ საკუთარი სხეული მოძალადეს შესაბილწად არ ჩაუგდოს. ამგვარი სიკვდილის ათნოებად ითვლება და არსებობს რამდენიმე წმინდანი, მაგალითად წმინდა მოწამე დომნინა და მისი ასულნი, წმინდა მოწამე ეფრასია, წმინდა პელაგია ქალწული ანტიოქიელი, რომლებმაც აშკარა საფრთხის წინაშე თავი მოიკლეს, რომ ტარვალებს არ შეებილწათ და წმინდა პელაგია ზღვაწლი შექებულია ძმაუნდადანო წმინდა ამბროსი მედიოლენელის, წმინდა იოანე ოქროპიეს მიერ, თუმცა უნდა აღენიშნოს, რომ ამგვარი ქმედება არის, რა თქმა უნდა, გამონაკლისი შემთხვევები და არაზოგადი წესი, რადგან სხვა მრავალი ქალწულმოწამემ მტარვალთა მიერ იქნა ნაწამები, განსაკუთრებით მძიმე ცოდვებია, აგრეთვე ღვთის უარყოფა, სარწმუნოების უარყოფა, კერპთაყვანის მცემლობა ძმაუნდადანო, ანუ ღმერთის გარდა, როდესაც ნებისმიერი არსების, როგორც ღმერთს, ისე ვეთაყვანებით, მკრეხელობა, ღვთის წინაშე სიწმინდის შეურაცხყოფა, წმინდა ტაძრების შეურაცხყოფა, წმინდა საგნების დაზიანება, მოპარვა, მწვალებლობა, ერესები, რელიგიური ერთობა სხვა კონფესიებთან, მათ დღესასწაულებში მონაწილეობის მიღება, ეს ყველაფერი არის სული წმინდის გმობა, სოდომური ცოდვები, ჩემობატონო, მკვლელობები, მრუშობები, დაუბადებელი ჩვილების მოკლა, რასაც ქვია აბორტი, ჩუკენობა, ჯადოქრობა, სპირიტიზმი, შელოცვები, ყაჩაღობა, ქურდობა, ეს ყველაფერი ჩაგვრა, რა თქმა უნდა, ნარკომანობა, ლოთობა და აი ესეთი მძიმე ცოდვები ძმაუნდადანო ყველაზე მეტად აზიანებს ადამიანის ცნობიერებას და სხვა მრავალი წყევლა გინება, რომლებიც ადამიანო პირველ ყოვლისა უფრო მკაფიოდ არის ეს ჩვენში და ამიტომ უფრო მკაფიოდ უნდა დავინახოთ და პირველ რიგში ამ ცოდვებს ვამბობთ ხოლმე. თუმცა შემდგომ უკვე როდესაც ადამიანი იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას, მას ნელ-ნელა ეხსნება, ასე ვთქვათ, სულიერი თვალი და ის იწყებს უკვე ხედვას საკუთარი უფრო ნაკლებად წარმოჩენილი ცოდვებისა, თუმცა რომლებიც მას, ასე ვთქვათ, აი ამ თავის საკუთარ ბნებებს კვებავენ და აი იმ საფუძველშივე იწყებს უკვე ადამიანი ბზრუნვას იმაზე, თუ რა არის მისი საწყისები, აი ამა თუ იმ ცოდვისა, ეს იქნება ამპარტავნული ცოდვები, შურისა, ვერცხლის მოყვარეობისა, თუ სხვა და სხვა. ქრისტიანმა უნდა იცოდეს, რომ ეშმაკი ცდილობს ცოდვა გაამართლოს ან შეარბილოს მაინც, რათა ამგვარად ადამიანმა ნაკლები წინააღმდეგობა გაუწიოს მას. და ღირსი იუსტინე პოპოვიჩი ამგვარად ამბობს, რომ ეშმაკი მუდმივად იმის მცდელობაშია, რომ ცოდვა წარმოაჩინოს როგორც აუცილებელი, ბუნებრივი რამე, რათა საკუთარი თავი გაამართლოს და ცოდვა სატანის ეს ლოგიკა იქნეს ადამიანის ლოგიკის მიერ მიღებული. აი ეს არის მთავარი, რომ დღეს თანამედროვე სამყარო შეეჩვია ამ ცოდვების ჩადენას, იმიტომ რომ ის თითქოს და რაღაცნაირად ბუნებრივი გახდა, იმიტომ რომ ყველა ლოგიკურად აი ამ ცოდვებით ცხოვრობს, ლოგიკური გახდა ეს ცოდვა და ამ ლოგიკას ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ ღვთაებრივი ლოგიკა და ღვთაებრივი შეფასების მიხედვით ძმაუნდადანო თანამედროვე ამქვეყნიური მისწრაფებანი მეტწილად, სწორედ რომ ცოდვის შედეგად ხორციელდება. ეს იქნება კარიერისტული წინსვლები, მსაკრობები, ცფიერება, რაც ფაქტობრივად არ ითვლება ცოდვად თანამედროვე ადამიანებში სხვისი დასმენა, რათა კიდევ უფრო წარმატებული იყოს ის. არადა ეს უმძიმესი სულიერი ცოდვებია, რომლებიც გარეგნულად არ ჩანს და ადამიანი შეიძლება საკმაოდ მოწესრიგებული ფონით შექმნას და ჰაბიტუსი, მაგრამ სინამდვილეში იყოს სწორედ აი ამ მძიმე ცოდვებით დასნეულებული. როგორც გითხარით, აღსარების საიდუმლოში მხოლოდ მძიმე ცოდვები არ უნდა ვაღიაროთ ჩვენ
პატარ-პატარა ცოდვებიც უნდა ვაღიაროთ, პატარაში არ გულისხმობ ჩვენ რომ ის არ არის მძიმე, იმიტომ რომ წმინდა ეგნატე ბრიანჩანინოვი ამბობს ესეთ რამეს, რომ თუ ერთი ლოდი დაგზირავსა, ისევე ტომარაში თუ ქვიშას ავიღებთ, ისეთ მცირე თითქოს და მცირეა ყველა, მაგრამ ერთობლივად ის ასევე ისიც დაგვძირავსო. ანუ ჩვენ თუ მუდმივად აი ამ მცირე ცოდვებში ვიმყოფებით და ის მერწმუნეთ რომ არც ისე მცირეა. რას გულისხმობთ ამაში მაინც განკითხვის შესახებ. არ არის პრინციპში სუბუქი ცოდვაც, მაგრამ ადამიანი ყოველდღიურად, ყოველწამიერად იწყებს ჭორაობას, შემდეგ გადადის განკითხვაში. და სახარება კიდე ბრძანებს, რომ რომლითა განკითხვითა განიკითხავთ, განიკითხნეთო თქვენ. ანუ ერთია სჯულიმდებელი და განკითხველი, რომელიც შემძლებელ არს ცხოვრება და წარწმენდა. და შენ ვინ ხარ, რომელიც განიკითხავ მოყვას. ესე ბრძანებენ წმინდა წერილის მოციქულებიც და ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს უმძიმესი ცოდვაა სახარებისეული სწავლების მიხედვით. მრიცხანების, ლანძღვაგინების, შეურაცხყოფის ცოდვა, ესეც ვიცით რომ მძიმეა ხო, სახარებაში პირდაპირ წერია რომ რომელმან განურიცდეს ძმასა თვისა ცუდად, თანამდებარს სასჯელისა. ხო, და ანუ რომელმან ქვას ძმასა თვისა რაკა, თანამდებარს იგი კრებულისაგან განსვლად. ესე იგი, ამის გამო მძიმედ ისჯებოდა ადამიანი და ასე რომ არ უნდა გვეგონოს რომ ესე უბრალოდ ჩვენ განვიკითხავ და ვიღაცაზე რაიმე ძვირს ვიტყვით და ეს ესე იოლად დარჩეს ძმაუნდადან რომ ამას რა თქმა უნდა სჭირდება სინანული და აღსარების თქმა. ანუ არის მაგალითად სიძულვილი რაღაცა გულღვაწლიანობა, ხო? ჩავიდებთ ხოლმე გულში რაღაცას და არ პატიობთ ადამიანს და სახარება კიდე იოანე ღვთისმეტყველის ბაგით ესეთ რამეს გვეუბნება, რომ რომელსაც ზულდეს ძმაითვისი, იგი ბნელსა შინაარს და ბნელსა შინა ვალს და არა იცის ვიდრე ვალს, რამე თუ ბნელმან დაუბრმავა თვალები მისიო. ანუ ყოველსა რომელსა სძულდეს ძმაითვისი, იგი კაცის მკვლელი არის და იცის, რამე თუ ყოველი კაცის მკვლელი არა აქვს ცხოვრება ეს საუკუნო და მისთანა დადგომილად. ესე იგი, ნახეთ როგორი მძიმე ცოდვა ყოფილა ეს, რომ ვისაც ძულს, ესე იგი კაცის მკვლელის შეფასება ენიჭება მას. უკვე თუ არა მიეტევნეს კაცსა შეცოდებანი მისნი, არცა მამამ თქვენმა მიგეტევოს თქვენ შეცოდებანი თქვენი. ანუ პირდაპირ ჩვენ როგორც მოქმედებთ ძმაუნდადანო მოყვასთან მიმართებაში, ისე იქნება ჩვენი ადეკვატური პასუხი გაგვეცემა ძმაუნდადანო ჩვენს. არსებობს ასევე სიცრუის ცოდვა, სიცრუის შესახებ და პირდაპირ წერია ძმაუნდადანო ცრუთა სასუფეველი ღვთისა ვერ დაემკვიდრო. იქ ცრუც წერია, სხვებიც წერია, მაგრამ ცრუ ყოველ შემთხვევაში ამ ნუსხაში არის. სხვა მრავალი ცოდვები ძმაუნდადანო ანგარების, სიმდიდრის, როგორც გითხარით, საგნებისადმი მიჯაჭვულობა, უმოწყალობის გამოხატულება, უხეშობა, უზდელობა, ეს ყოველივე სახარებისეულად არის მხილებული ეს ცოდვები, შესაბამისად ჩვენც უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ეს ნეობრივები, რომ აი ამ ჩვენი ცხოვრებაში არ მივცეთ აი ამ პატარა თუნდაც მცირე უმნიშვნელო ცოდვასაც გასაგანი ჩვენ სულში და გულში ძმაუნდადანო. ეხლა რომელი ცოდვებია განსაკუთრებულად გავრცელებული ჩვენს თანამედროვე ქრისტიანებში და რომელს განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ. ძალიან ბევრი ცოდვაა გავრცელებული ჩვენს ყოფიერებაში, ალბათ ყველაზე მძიმე ცოდვა რაც არის გავრცელებული, ეს არის აბორტი, ანუ საკუთარი შვილების კლა, ასევე უმძიმესი ცოდვებია ძმაუნდადანო უსიცხვილო ესეთი გარყვნილი ცხოვრების წესში სიძვა, მრუშობები, ჩაცმულობა, საშინელი ჩაცმულობა შემოვიდა მურდაში, ხო? ფაქტობრივად საპირისპირო სქესის წარმომადგენლების მსგავსი ჩაცმულობები, რაც იწვევს შემდეგ უკვე აი იმ სოდომური ცოდვების განვითარებასაც, ბილწვნებებს, მკრეხელური აზრები, განკითხვები ეკლესიის მიმართ, ეს ყველაფერი სულიწმინდის მგმობელი აზრებია ადამიანში. ასევე
დღეს თანამედროვე ქრისტიანებში გავრცელებულია ზარმაცობის ცოდვა, ანუ ადამიანს საქმის კეთება არ სურს და ხშირად ხედავთ, რომ სხვის ხარჯზე ცხოვრება უნდა და ანუ სხვის ნაღვაწი მითვისება სურს. ქურდობა იქნება ეს პირდაპირ გაგებით თუ შეიძლება ზოგმა საქმიანობა მოპაროს ადამიანს, ზოგმა ვიღაცა დააკნინოს სამსახურში დასმენით და ასე შემდეგ. ესეც ძალიან პოპულარული ცოდვა გახდა დღეს. დროის გაფანგვა ზოგადად ადამიანი გახდა დღეს უფრო მეტად ლაღი, აი ამ უფრო მეტად მიდრეკილი ცოდვებისაკენ, ნებისმიერი ცოდვისაკენ და ამას ყველაფერს დღეს თავისუფლებას ეძახიან. ჩვენ კი თავხედობას და თვითნებობას და თავაშვებულობას დავარქმევდით, რამაც მოიყვანა ის უზნეო ანტიქრისტიანული შინაარსის მქონე ადამიანების შექმნამდე და ეს ყველაფერი განაპირობა იმ უზნეო შინაარსის კინოფილმების, ჟურნალების, წიგნების, გაზეთების კითხვა, განსაკუთრებულად კომპიუტერიდან, განსაკუთრებულად ტელეფონების საშუალებით, ნარკომანია, ლოთობა, ეს ისეთი მიდრეკილებები ახალგაზრდობაში, რომელსაც ჭირდება სერიოზული მიდგომა და ეს ძალიან გაცილებულია რუსული სანახაობები, პორნოგრაფიული სანახაობები, რომელსაც უდიდესი ყურადღება უნდა მიაქციოს მშობლებმა საკუთარ შვილების აღზრდის დროს. ეს ყველაფერი ისე მძიმედ ხდება კომპიუტერით ან ტელეფონით, რომ ადამიანი ვერც კი ამჩნევს ამას, ვერ აქცევს სათანადო ყურადღებას. ვიცით კიდე უფრო გამძიმებული სიტუაციები, როდესაც რაღაც ფსიქოლოგიური ზეწოლების შედეგად სწორედ ტელეფონთან ესე ჩაკეტილობით ხდება თვითკვლელობებიც პატარა მოზარდი ბავშვებისა და ესეც უმძიმესი ცოდვებია. საერთოდ თანამედროვე სამყარო ვითომ და ბაძავს რა კინოფილმების მსახიობებს და მათ სიმღერებს, ჩაცმულობა, ყველაფერი იქიდან მოდის და ეს გონიათ, რომ არის ცივილიზებული ფორმა და შესაბამისად ჩვენ თუ დავაკვირდებით იმ ცხოვრების წესს და რამდენად შეესაბამება ის მართლმადიდებელი ქრისტიანის ცხოვრების წესთან, დავინახავთ აბსოლუტურ განსხვავებას, შეუსაბამობას ქრისტეს ცნებებთან და ამიტომ ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ იცხოვროს აი ამ ცხოვრების წესით, ასე ვთქვათ, და ეს ყველა ვნებები მასში იქნება, რა თქმა უნდა, განვითარებული, ცხადია ის ვერც ოჯახს შექმნის პატიოსანს, ის როგორც წესი შეიძლება იყოს ან კრიმინალი, ან ნარკომანი, ან ლოთი, მრუში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეთი პოპულარულობა უკაცრავად, მაგრამ კარგის არაფრის მომტანი არ არის და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ არ ვართ დაბადებულები მარტო ამ ქვეყნიური პოპულარულობისთვის და მიზანი არ არის ჩვენი ამ ქვეყნიური კეთილდღეობა მარტოოდენ. თუმცა რომ ციკყოს ადამიანს კონდეს ამ შესაძლებლობები, ამას ეკლესია არ უარყოფს. არამედ ჩვენ მიზანი და საშუალება, როგორც ბრძანებენ წმინდა მამები, უნდა იყოს წმინდა. სხვაგვარად შეუძლებელია ძმაუნდადანო ადამიანმა მოიპოვოს სასუფეველი ღვთისა. რაც თავარია, ყოველივე ამის მიზეზი არის ქრისტიანებს შორის აი გავრცელებული ურწმუნოება, მცირედ მორწმუნეობა, სისუსტე ზოგადად წმენაში, რის შესახებაც ჯერ კიდევ მე-13 საუკუნეში საუბრობდა წმინდა ეპისკოპოსი გაბრიელი ჩვენი ქიქოძე, რომ სარწმუნოება ძმანო ორნაირი არის, ერთი ცხოველი, ანუ ცოცხალი, მეორე მკვდარი. ცხოველის სარწმუნოება ის არის, რომელიც მოქმედებს კაცის გულში, დაიმორჩილებს კაცის ნებას, ხასიათს, გაანათლებს, გააცოცხლებს, გულს, სულს, ცოდვას მოიძულებს, კეთილ საქმეს შეიყვარებს და მკვდარი სარწმუნოება ძმაუნდადანო ის არის, როდესაც გულში არ მუშაობს ის, ვერც ერთ კეთილ საქმეს ვერ ნახავ მასში, ვერ მოქმედებს, ერთი სიტყვით საქმით არ გამოჩნდა მისი ეს სარწმუნოება და შეიძლება ჩვენ ესეთი ქრისტიანები დღეს მრავალი ვიცით, რომ ყველა პირჯვარს იწერს, ყველა ამბობს, რომ წამს ღმერთი, მაგრამ სინამდვილეში საქმენი მისნი აბსოლუტურად სხვას ღაღადებენ და უფრო მეტიც შეიძლება თქვა, რომ
აბსოლუტურად არ არის ეს ადამიანები რწმენაში. ეს უბრალოდ აგნოსტიკებია, რომლებსაც კიდეც სწამთ ღმერთი, კიდეც არ სწამთ, ეს არის ის ნელთბილობა, გულგრილობა და გულცივობა და საერთოდ უცოდინარობა ჩვენი სარწმუნოებისა, რამაც მიგვიყვანა დღეს აქამდე. ანუ ის ადამიანი არ იწუხებს თავს, რომ მისი ცხოვრება შეიცვალოს უკეთესობისკენ და თუ ამას არ გააკეთებს, ცხადია, მისი ცხოვრება იქნება მძიმე და ეს ამას კიდე ყველაფერს ვაკეთებ ჩვენ ახსარების მეშვეობით. ანუ სინანულის შედეგად ჩვენ გვეძლევა ამ რეალურად ის ძალა, რომ დავდგუნოთ ყოველი მანკიერი ბნებანი ჩვენს გულსა და სულში და მოვიპოვოთ მარადიული სასუფეველი. ღმერთმა ძალა მოგცეს მანდადანა, რომ თქვათ ეს გულწრფელი ახსარებები შევინანოთ ნებისმიერი ცოდვა, რაც არ უნდა მძიმედ გვეჩვენებოდეს ჩვენ ღვთის წინაშე ის არაფერია, ღვთის წინაშე არაფერია მაშინ, როდესაც ჩვენ მას გულწრფელად ვაღიარებთ ღვთის წინაშე და შენდობის ლოცვას წავგვიკითხავს მოძღვარი. მოგცეს ძალა ღმერთმა ამისათვის და ყველა მართლმორწმუნე ქრისტიანების და მართლმადიდებელ ქრისტიანებს ვუსურვებთ, რომ ესე წარმატებული სულიერი ცხოვრება გქონდეთ. ამინ. ღმერთმა დაგლოცოთ და